ადამიანი არის კრეატიული არსება. კი ბატონო. რუტინას უნდა აკეთებდეს რობოტი, კრეატიულ საქმეს უნდა აკეთებდეს ადამიანი რა. და სულ მაგისკენ უნდა იხსოვე, რომ რაც შეიძლება მეტად რუტინა გამოვაცალოთ ადამიანებს, რაც ჩექლისტის დონეზე, ანუ ჩექლისტი აკეთოს ადამიანმა, როგორი ჩექლისტი უნდა და მერე მაგას გაყვეს რუტინა რა. ეგ პირიქით მე მგონია რომ ადამიანებზე მორგებული ნაბიჯი არის. რატო? არ ამგონია რომ რომელიმე ადამიანს მოწონდეს მოსაწყენი საქმე რა. ანუ აიღე გადადე, წარმოიდგინე ეს. და ამავე დროს იმასაც ვიაზრებ, რომ შეიძლება დღეს ადამიანის კვალიფიკაცია მანდარი და სამწუხაროდ მას გადაკვალიფიცირება მოუწიოს იმისთვის, რომ მერე მან ისეთი ტიპის სამსახურს თუ წაიღეს სულ რობოტებმა ან ავტომატიზაციამ, მაშინ რამე სხვა უნდა აკეთოს რა. და ეგ შიში აქვს ხოლმე ადამიანს როგორც წესი და არა ის რომ ვაიმედედა, იმიტომ რომ ისტორია გვაჩვენებს, რომ არც ერთ ყველა ტექნოლოგიურმა ბუმმა და რევოლუციამ პირიქით ადამიანების კეთილდღეობა გაზარდა და ის რისკები რომ ვაიმედედა დავრჩებით უმუშევარი მოდის ინდუსტრიული რევოლუციიდან და არც ერთხელ არ გამართლა. ანუ არც ერთხელ არ გამართლა. პირიქით კიდევ უფრო მეტი საქმე შეიქმნა. რატო? იმიტომ რომ შესაძლებლობა მეტი გაიშალა ტვინი რა, ანუ ეხა მე რომ დღეში 8 საათიდან 8-ე დამიბრუნდება, იმიტომ რომ რაღაცას სულებს არ ვაკეთებ, ავტომატურად რამე ახალ კლიენტელზე გადავდივარ რა. თან რესურსი იზრდება კაც ორგანიზაციის, ანუ ჯამში კაპიტალი იზრდება, როდესაც ტექნოლოგია აკეთებს. ამიტომ მე მაგალითში არ შემყავს რა, ანუ ტექნოლოგიური განვითარება არ არის კრიზისი, პირიქით. მე ეს კითხვა გავიგონე ესე რა.